Ustad საქართველოს საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე მიმდინარე ოპერაციის ძირითადი ფაზის დასრულებაზე საუბრა დღეს მიხეილ სააკაშვილი ყვარელში თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროების წარმომადგენლებს. მისი განცხადებით მსგავსი ოპერაციის ჩატარება ბევრ ქვეყანას გაუჭირდებოდა. დღესვე სააკაშვილი სოფელ ლაფანყურის მოსახლეობას შეხვდა. ლაფანყურში წასვლამდე კი ის ლოპოტის ხეობაში დაჭრილების მოინახულა. ვინც ეს ყველაფერი დაორგანიზირა, მას რამდენიმე ამოცანა ჰქონდა, მე ფიქრობ ერთი იყო. მათ შორის ჩვენი საბრძოლო მზადყოფნის გამოცდა. ასე შეაფასა დღეს ლოპოტის ხეობაში ჩატარებული ოპერაცია საქართველოს პრეზიდენტმა თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროების ხელმძღვანელ პირებთან შეხვედრისას. პრეზიდენტის თქმით მეორე ამოცანა სწორედ პროვოკაციის მოწყობა იყო, რომელიც არ გამოუვიდათ. იქითა ჩვენი ძმები არიან ქეციქით, მაგრამ ჩამოვიდნენ როგორც ყოველ სტადიონზე შედობიანად, სამეგობროდ, სავაჭროდ, საურთიერთოდ, სუფრაზე დიდი სიამოვნებით ყველას მიიღეთ, მაგრამ ეხა იარაღით გამოვისენე, ვისაც მინდა დავიჭერ, ვისაც მინდა ავიყვან, რასაც მინდა ვიზამდა, თქვენ არაფერი აქნათ. ეს ვის ინტერესებს შედის, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. ჩვენი მტრის. დღესვე მიხეილ სააკაშვილი ლაფანყურის მოსახლეობას შეხვდა. პრეზიდენტის თქმით, ურთულესი სპეცოპერაციის დროს ქართველი სამხედროები მოსახლეობის უსაფრთხოებისთვის გმირულად მოიქცნენ. პოლიტიკასთან დაკავშირებით თქვა, რომ უკეშინიათ ჩვენ თქვენ გვერდში მდგევართ და ვერ გამედევს, რომ აი თებსაკეთ ვინმე გადმოგდეს. ის 500 ახალგაზრდა თუ იყო პრეზიდენტი? იქ არის, იქ იყვნენ. სიტყვა თქვა გადრევა ძალიან. ძალიან მაგარი ბიჭი, ეს ორი მედალი აქვს მიღებული საქართველოს მამაცობისთვის. აი ეს ბიჭები დღეს საქართველოს. ლაფანყურში წასვლამდე მიხეილ სააკაშვილმა ლოპოტის ხეობაში დემნის ოპერაციის შედეგად დაშავებული სამხედრო ზურაბ ზურაბიშვილი ჯანდაცვის მინისტრთან ერთად მოინახულა და გადარჩენა მიულოცა. გორში ვიყავ პრეზიდენტო, ბიჭები იქაც ოთხი არიან, კანგუზე და სამივე ნაოპერაციო ეს პარტაში არიან და ასევე მხნეთ არიან. მიხეილ სააკაშვილის განცხადებით, ზურაბიშვილის გადარჩენის ოპერაციისას ორი ადამიანი დაიჭრა. ამავე ოპერაციას შეეწირა ექიმი ვლადიმერ ხვედელიძეც.